ჩემო მეგობრებო, ავაწყეთ შავი შავში დოლები. ძალიან მაგარი, ძალიან ბევრს მოგწონთ, ვიცით ეს დოლები. ასეთი კარგი დოლები ავაწყეთ. ერთი გვაქვს ამჟამად. ერთიც გვაქვს და მეორეც. აი, ნახეთ როგორი კარგებია. ძალიან ვიდიანი დოლებია. მას კარგი აქვს. ზარივით. და ასევე გვაქვს, თუ იცით, გამჭვირვალე დოლები, ძალიან მაგარი. ასეთი გამჭვირვალე. შავი მეგობრებო, ნახეთ. ესეც შავი შავში ოღონდ გამჭვირვალე. ძალიან მაგარი. და რა ვიცი რა გვაქვს, რა არჩევანი მეგობრებო, დოლების არჩევანი ჯერჯერობით გვაქვს. ესეთი ლამაზი და მაგარი დოლები გვაქვს მეგობრებო და თუ გინდათ რომ შეიძინოთ და კარგი ინსტრუმენტი გქონდეთ, ხარისხიანი და ხარისხიანად დამზადებული და კარგი მასალით, აუცილებლად უნდა დაგვიკავშირდეთ ტელეფონის ნომერზე. თან არ დაგავიწყდეთ გათამაშების შესახებ. დოლს ვათამაშებთ, თუ არ იცით ჯერ კიდევ და გადადით და გამოიწერეთ ჩემი არხი აუცილებლად, დაალაიქეთ ვიდეოები და რა ვიცი, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ყველას ყურადღებისთვის.